უნდა მიმოგზაუროთ, სად? გურიაში. კერძოდ კი ზემო სურებში უნდა გაგაცდოთ 87 წლის ნოდარ ბარამიძე, რომელიც 7 წლის ასაკიდან დღემდე ცხენზე ჯირითობს და მთაშიც და ბარშიც საყვარელ ცხოველთან ერთად დადის. განსაკუთრებულად უყვარს თავისი მხარე და ამ სიყვარულის გამო ეს ადგილი არასდროს დაუტოვებია, როგორც თავად ამბობს, ყოველდღიური საქმე უფრო მეტ ენერგიას მატებს და სიცოცხლესაც უხანგრძლივებს. უფრო ახლოდან მას გვანცა ჩარგაზია და გიორგი კოკაიას სიუჟეტიდან გავიცნობთ სწორედ ახლა. 7-8 წლის ვიყავი, ცხენით რომ დავიწყე, სიარული, ჯდომა, მთაში, ბარში და დღესაც კი ვჯდები ცხენზე, მოკლედ სადაც მინდა იქ წევა ცხენი. უკვე 80 წელია, მთაშიც და ბარშიც ერთგულ მეგობართან ერთად დადის. ცხენით პირველი ჯირითი დღემდე ახსოვს და 87 წლის ასაკშიც. ზუსტად ისეთივე სასიამოვნოა მისთვის ეს პროცესი, როგორც მაშინ. ცხენზე ჯდომა, ესე ჩემი ჩემდა კარგია მაგალითად. ესე ვარჯიშია ერთი დიდებული ვარჯიშია ცხენით მოძრაობა. ჯანი მაქვს, ესე იგი ცხენს ერთ ახალგაზრდას გამყვევი ცხენით და სადაც არ უნდა იყოს იქა. ნოდარ ბარამიძე სოფელ ზემო სურებში ცხოვრობს. მშობლიური მხარე არასოდეს დაუტოვებია. რადგან უყვარს მთა, ბუნება და ის ადამიანები, ვინც ჯერ კიდევ ამ ადგილს შემორჩა. ზემო სურებში ვარ სულ. ყველა სოფელი მიყვარს და ზემო სურები მით უმეტეს. კარგია ქალაქი, მაგრამ სოფელი მეტი უკეთესია შიჟამთელის. სოფელი შეინარჩუნოს უნდა ახალგაზრდობამ. სოფლის და ცხენებისადმი სიყვარულს შვილთაშვილს პატარა ასაკიდანვე ასწავლის. როდესაც გიორგი ნოდარი ბაბუს სტუმრობს, ერთად სეირნობენ და ასექმნიან ბედნიერ მოგონებებს. შვილთაშვილია ჩემი ვასწავლი ცხენზე ჯდომას. მთაში, სოფელში დადის. ხო და შევაყვარო მინდა სოფელი. სოფელი შევაყვარო უყვარს სოფელი მით უმეტეს კიდევ ასე ჩემი იმით. ამოსვლა უყვარს ჩემთან და კატოავს ცხენით ასე დადის ხან მისით, ხან მე დამყოფა და კაია მეც მიხარია და მასაც უხარია. 87 წლის ნოდარი ბაბუ შრომას მზის ამოსვლამდე იწყებს. როგორც თავად ამბობს, ყოველდღიური საქმე უფრო მეტ ენერგიას მატებს და სიცოცხლესაც უხანგრძლივებს. მე 5 საათზე მდგარი ვარ ზედ. გინდა ზამთარი იყოს, გინდა ზაფხული იყოს, საქონელის მოხედვა, ყანაში მუშაობა, წისქვილზე წასვლა თუ რამეა მე ვაკეთებ, ესე იგი და შემიძლია მის გაკეთებაც ახლა შემიძლია და ქათამია თუ ღორია თუ თხა არის თუ რამე არის ასეთები ყველაფერს ვარ მე. ჩემ ხნეზე კარგად ვარ და ყველა კარგად ამყოფოს ღმერთმა ყველა ადამიანი. თქვენს მეუღლეზე მოგვიყევით. მეუღლე მაგარი უნდა იყო შეგნებული და სტუმართ მოყვარე და რა ვიცი კარგი შვილები დატოვა და ნუ რა ძალა მოკლედ რა უნდა ქნა. რა ვძალობ მაინც ბაღნების ხატრით. მენატრება და მიყვარდა, მაგრამ რა კიდევ მიყვარს, აბა რა თავისებურია. მიყვარდა და მიყვარს დღესაც. ნოდარი, გავაგრძელოთ ის პარტია. მობზანდით, მობზანით ვითამაშოთ, თავი შევიქციოთ, ეგ დამბზანით, დამბზანით. მაგრამ ისე ტყუილია, დავაწყოთ ერთ. ჩვენ ვართ მეგობრები ერთი მეორესთან, ერთ სკოლაში ვიყავ, ორი პარალელური სკოლები იყო, პირველ ჯგუფში ეს იყო, მეორე ჯგუფში მე ვიყავი. ამდენ ვთამაშობთ ასე, როცა დროი გვაქვს, პატარა რა ვმუშაობთ, პატარა ასე იმის ახლო უყურებთ ერთი მეორე გაღმა ვცხოვრობთ, ეგ ერთი მეორეს იმედი ვართ. რომ კარგათა მიხარია და რომ კარგად ვარ უხარია და ამ შეხავით ვატარებთ ჯერჯერობით ასე დროს. ნოდარი არის ჩემი იმედი. მდიდარი კაცია გულით, სულით, პურმარილით,. და ყველაფრით, ესე იგი უნდა რომ მასთან ვიყო მესულა. ხო და მეც ისე მინდა რომ ჩემთან იყოს და მომიკითხავენ შვილები ხან ერთი ხან მეორე, ხო და წამიყვანებენ და მოტყენილი ვარ იქინე. მივდივარ ნოდარი, მემანება ნოდარის დატიება და მისი ოჯახის. რომ მოვდივარ, მერე მიხარია რომ მე ახლა ნოდარი და მე ნარდის თამაშით გავძღებით. სიყმის მეგობრები ნარდის თამაშისას ახალგაზრდობის წლებს ხშირად იხსენებენ. დარდს და სიხარულს ერთმანეთს უზიარებენ და დროც ასე გადის. ნუ მიყვარს აი კაცი რა ასე როგორ და ძალიან ვიყოთ მეტი უკვე ჩავხვდებით ერთი მივართ..